ხალხო, დაგვიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და ჩვენთან ერთად იქნება გასი. და მოდით დავიწყოთ, რა თქმა უნდა პირველ რიგში დავიწყოთ ხეების მოჭრით, იმიტომ რომ მეტი რამით რა უნდა დავიწყოთ. დღეს გადავრჩებით მარტო ერთ მიტოვებულ კუნძულზე, სადაც მარტო ხეები და აქ უნდა გადავრჩეთ რამოდენიმე დღე. მეორე ეპიზოდი და მესამე ეპიზოდი დაიდება. დავიწყოთ ხეების მოჭრით. მოვჭრით და ოკეი, მოვტეხეთ. ოკეი, გადავამზადოთ კათი თეიბლი. ესე გადავამუშავოთ ჯერ ხეები, მერე კათი თეიბლი და ეს ლანად გადავამუშავოთ ეს ხე, ჯოხი და დავამზადოთ წერაქვი. ერთ აქედან გამოვიდეთ. კათი თეიბლი დავდგათ, დავიმზადოთ წერაქვი. აუ, ნაჯახი. შემთხვევით ნაჯახი დავიმზადე, კაი რა. ჩავთხაროთ ახლა ქვემოთ. ნაჯახი ჩავთხრი, უფრო მალე რომ ჩაითხაროთ ნაჯახი ჩავთხრი. ოკეი, უცებ სამი ცალი ქვა მომეცვა. სამი ცალი ქვა გვინდა მარტო. სამი ცალი ქვა. დავიმზადებ უცებ წერაქვს და ჩქარა უცებ მოვტეხავ. ასე. მივამზადოთ, აუ, ჯოხები, ხო. მოდი დავიწყოთ. ოკეი, გავამზადოთ ჩვენი წერაქვი. რა მჭირს დღეს? კიდე ის უაზრობა რაღაცა დავიმზადე. ნერვები მეშლება. ოკეი. რა? რა? ოკეი, ვერ მივხვდი. ხე წერაქვი დავამზადოთ. აჰა, ბრატ, დავიმზადებ. აჰა, წერაქვი. ჯახტი. ერთი და ხის წერაქვით კიდევ ვუტეხავ უფრო მეტს. რატომ ჩამოხდა? ოკეი. დავიწყოთ ახლა ცოტა ქვის მოტეხვა, რომ დავიმზადოთ ჩვენი ქვის ნივთები, იმიტომ რომ ქვის ნივთების გარეშე რამეს ვერ ვიზამთ. და ასევე აქ შეხვდა რედსტოუნი თუ რა არის, არ ვიცი. რაღაც არის, არ ვიცი. ოკეი, ქვებიც უკვე მოვტეხავ, მოვტეხავ და დაგიბრუნდებით. ოკეი, ახლა უნდა ვიპოვოთ თესლი, რომ დავამზადოთ, ანუ დავამზადოთ, გავაკეთოთ ფერმა. და აქედან, იმიტომ რომ ბევრი ცხოველები არ არის. რაღაც დავითრიოთ თესლი ჩვენ. უკვე დაითრია უკვე გასმა ერთი ცალი რაღაც მიტყვა. ოკეი, დაითრია. კარგია დათრეული. კიდევ ვეღარ ვნახე. აი, ოკეი, ეს მოვტეხოთ. აქ კიდე რაები არის? ეს თესლები არ მიგდებს. რატომ ჩართული ხომ? ოკეი. ძლივს დამიგდო, ერთი ცალი დამიგდო, რაც კარგია. ცოტა ივენტორსაც მოვალაგებ ასე. ეს ხის იქ აქეთ გადავადებ. ამ ხმას ოკეი, დავალაგე ინვენტორი და ღამდება და რანაირად როგორ უნდა გავუძლოთ არ ვიცი. ამიტომაც ჯობია ხეებზე ავიდეთ და ხეებზე რომ უფრო უსაფრთხოდ იყოს. და გაწვიმდა და უფრო მეტი ზომბი დასპავნდება. ამიტომაც ცოტა ფრთხილად ვიყოთ და აქ ცოტათი მაინც თავს ამოვიქულავ ასე. რომ ცოტა უსაფრთხოდ ვიყოთ. აქ რა ვინმე არ მოდის. ეგ სპაიდერმენი არის, სხვა არავინ არ არის. ნუ გათენდება და დაგებრუნდებით. ზომბი მომსდევს, იქეთ სკელეტონი. ავა, გათენდა უკვე, რაც ძალიან კარგია, მაგრამ ისევ წვიმს და წვიმს არ შეჩერებულა, არ გადაღებულა. აქ ხედავთ უკვე კვლევიც მაქვს დაკლებული ძალიან ბევრი ლეველი. უსაფრთხოდ რომ ვიყოთ, ზემოთ ავიდეთ. ვახ. ვა, კვდები.. ასე ავიდეთ მაღლა. ვინ საიდან მეზრის სკელეტონი მიკვეთა? აა, იგი შია. რომელ გულზე ვარ? მაგრამ შია კვდები ბრატ. ის სადაა ვაფშე? სკელეტონის მოშორება მინდა და რომელ გულზე ვარ საჭმელი არა. აქეთ კიდე ზომბი რა, გაჩ ერთიდან შეგიძლიათ. ან ერთიც არ უნდა მაგ. მთავარია რა, მთავარია სკელეტონმა არ გამარტყას. თორე მოვკვდები ერთი გარტყმა ვარ და კვდები პირდაპირ. შიო ზომბის ხორცი. იმედია ზომბის ხორცი მაინც გადამარჩინებს. ზომბის ხორცი შევჭამ. აქ რა ხდება ვაფშე? სკელეტონს იგივე ვხედავთ. ო! კი ნაღა. რა ვქნა არ ვიცი, ის გასი კიდევ სადაა? სად გადავრჩით? ორი წამი დაგებრუნდებით. ძალიან უსაფრთხო ვარ. მე ნახევარ გულზე ვარ, ძალიან ნახევარ გულზე. მოგი სკელეტონი მომაშორეთ ვინმე. მე რომ გავიდე მომკლავს. ღორი, ღორი. ვა მოკვდა. მოკვდა. აგერ მოკალით. აუ. ოკეი. ცხვარი, ცხვარი. აგერ ქართი თეფლი ჩემი. რაც შეიძლება ქვები გვჭირდება რომ ბუხარი დავიმზადოთ. რა ოკეი, წავყვეთ. თხილად ავიდეთ რომ აქ რომ მოვკვდე. ოკეი. ოკეი, აქ ცოტა რაღაცები ფერმა გაჩეთებდი მოვაწყო გასვამ და რაც შეიძლება ნახევარ რაც ცოტა გულზე ვარ, არ ვიცი, გამოვარდა. და რო ჩორთო. ოკეი. რაც შეიძლება ძალიან მშია და ახლა უნდა ჩავიდე ქვების რა მჭირს? რომ საჭმელი ბუხარი გავიმზადო და საჭმელი დავიმზადო. ისე მაგრა მინდა რომ აღარ მოვკვდები რა უყურეთ. ხორცს შევჭამ, რომ მაინც ცოტა რაც მოვიმატოთ ცოტა რომ ძალიან ცოტა გულზე ვარ, ძალიან. ქვები მჭირდება ახლა რაც შეიძლება. ბევრი ქვები. რომ დავიმზადო ბუხარი. ბუხარს რომ დავიმზადო ბუხარი, ბუხარი. საჭმელი გვინდა ძალიან ბევრი. რამაც მოვტეხავ ქვებს და დაგიბრუნდები. დავიმზადოთ ახლა ბუხარი. ის ჩავთვლი. ერთი ცალი ბუხარი, ო, ბარემ ორი ცალი. და დავდოთ აქაც ორი ცალი ბუხარი და გამომწვათ, მაგრამ ნახშირი არ გვაქვს. ნახშირი რომ არ გვაქვს, ამიტომაც ხეებს, არა, ქვეც არ გამომწვავ. დადო. ეს რატომ დადე? ეს დადე ჯერ, ეს გამოვწვათ. თევზი გვაქვს კიდე, ეს რომ გამოეწვება ამ ორ ხორცს შევდებ, ესეც გამოვწვათ. ოკეი. უცებ ამას შევჭამ, თორემ ისე ვერანაირად ვერ გადავრჩები. ისე მშია. ცოტა მაინც ხომ ავიხილო, თორე ის სკელეტონი მომკლა სკელეტონი. ხორცით ესაც გაიმზადა ახლა ამ წერაკს შევჭამთ, შევწვამთ. ეს არ გვჭირდება ზომბის ხორცი. ოკეი, როდი შეიწვება? როდის შეიწვება? მასაც დავაგდო, გაზს დავაგდო. ესე იგი ერთი ცალი. იმიტომ რომ ბევრი ცალი მაქვს. რაც კიდე გამოიწვება, აღარ იწვება. ერთ ხეს შევუდებ, დავკარგოთ ერთი ხე. არა უშავს, ერთი ხეს მაინც ვიპოვებთ. რას აკეთებ? აქ ესეც გამოიწვება, ვსიო, აქ ეს ორიც გამოიწვება. აა, ჩემ ოკეი. ახლა სახლის გაკეთება უნდა დავიწყოთ. მე წავალ ახლა ქვებზე, უცებ. ეგ ჩავუთხრი, ჩემი ჩათხრილი სად იყო, არც მახსოვს მე. იმდენი რაღაცა გამოვიდა, მაგრამ აქ იყო რო ხაზთან ახლოს. მოკლა სიმალე? აუ. ოკეი. აუ, აქ აქ იყო სკელეტონი, აქ. აქ მკალავდა და ისე ესეთი რაღაცა გავაკეთე. ხის ქვების. ეგენი, აი აქ იყო ჩემი ქეივი, დავიმახსოვრებ, იმედია. ბარემ შევჭამ, იმიტომ რომ მშია, რატომაც არა. ოკეი, ჩავთხაროთ ახლა ქვემოთ ასე. ახლა დავთხაროთ ქვები და ბევრი ქვა რომ მქონდეს, ამიტომაც ვიშოვით ბევრ ქვას, იმიტომ რომ ქვები გვჭირდება. ბუხარს დავიმზადებთ, ბევრ ბუხარს დავიმზადებთ, კიდე სახლს ავაშენებთ. და მაგიტომ საჭიროა ქვები, ამიტომაც ქვებს მოტეხავთ და დაგიბრუნდებით. უკვე დაღამდა და ორი სტაკი თითქმის გვაქვს, თან წერაქვიც გამიყიდა. ეს ხაზა უკვე გვაქვს თითქმის, კი არა გვექნება. ავიდეთ ახლა მაღლა. ცალე მოიწამით, ოკეი, ეს ვატეხავ. მომე მაიტა ესენი გვჭირდება, ეს დავდე. ერთი კიდეც ესე და ავიდეთ მაღლა და ვსიო. ოკეი, ღორი მომეღორა საჭმელი, თორე მოკლა მაინც. წერაქვი გაქვთ, ახლა წავიდეთ. წერაქვით დავიმზადოთ, მაგრამ არ მახსოვს ჩვენი სახლი სად იყო. ოუ, რა მაგარი სახლი ააშენე. ეს ვინ მოკლა? ვიღაცა კლავდა ტოვებს. არ ვიცი, მაგრამ ალბათ გას იტოვებს. ოკეი, შევწვათ ისევ საჭმელები. მერე ქვალზე ჩავალ. არ ჩართო. ის კეთე! ბიჭო, წამოჩემ. კრიპერი აგვიფეთქდა. კრიპერი აგვიფეთქდა, რაც ძალიან ცუდია. აუ, აქ სხვაც გვაქვს. კინა? რკინა? ყოფილა. თუ რკინა ვერ მივხვდი. და ამას მერე დავუბრუნდებით ამის ამოქოლვას. ოკეი. აქ გავაკეთოთ ასეთი რომ არა, არა. ოუ, იმას რა მაგარი სახლი ავაშენებია. ასე შეიძლება აქ კარები გაქვს. მოდი დავუმზადებ კარებს. ხდები, ხდები, ხდები. ვა, სად გადავრჩი? გადავრჩი? ისევ ნახევარ გულზე ვარ. ლოგინი დავიმზადოთ მაინც ერთი, ლოგინი დავიმზადოთ ერთი. ოკეი, ძლივს. სახლიც გვაქვს, მაგრამ ქორთითები წამოვიღებ კი აქ. დავდგათ ეს ქორთითები. იმიტომ რომ მეტი არ გვაქვს. და ერთი ძალიან შეიძლება რომ ნივთები ჩავალაგოთ. ოკეი. ახლა დავდოთ აი ეს ლოგინი. ჩესტი მიუდოთ. აქ ჩესტი. გაიწი, გას, გაიწი, გაიწი. ოკეი, ცოტა ხანი დაგტოვეთ. სულ ეს იყო ჩვენი ეპიზოდი, სულ ეს იყო ესაა ჩვენი პირველი ეპიზოდი. როგორ მოგეწონათ დაწერეთ კომენტარებში. ასევე. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ. თუ მოვა ეს ვიდეო 6 ლაიქზე, გადავიღებ შემდეგ კუნძულს ვიდეოს. და ხვამდის!